გავუვარდეს. აბა ოთარ, როგორ უძლებ ამ სიცხეებს? ო, ძალიან მარტივად. კონდიციონერი მაქვს ძალიან მაგარი რა. აი არგენტინის ნაკრების თავარი მწველივით არის. მაგარს უბერავს ძმაო რა. მალო. გასაოცარია 19 წლის კილიან ბაპეს მიღწევები ამ სოფლიო თასზე. სხვათა შორის კილიან ბაპე ბრაზილიელი პელეს შემდეგ მეორე თინეიჯერია, ვინც სოფლიო თასზე დუბლის შესრულება მოახერხა. აი ხო, ნახე, უფრო შთამბეჭდავთ რომ აგიხსნათ. ესე იგი, კილიან ბაპე ისეთი ახალგაზრდა, რომ კიდევ 2 წელი მას მიკროსაფინანსოების სესხარმიცენი. ამას კიდე ძმაო 3 გოლი აქვს უკვე გატანილი მუნდიალზე. მოკლედ პატარა მიმოხილვა ამ სოფლიო ჩემპიონატზე რა მოხდა და რა ხდება რა. ურუგვაიმ გამოაგდო რონალდო, საფრანგეთმა მესი, რუსეთმა ინიესტა, კორეამ კროსი, ჟანგმა თოფი. მოკლედ 19 ნახი შეჭამა ჩემპიონატია რა. ურუგვაი საფრანგეთის ნაკრების წინააღმდეგ მეოთხედფინალური ეტაპის ერთ-ერთი გამორჩეული დაპირისპირება წინა ეტაპზე ჩარვამ ედისონ გავანის დუბლით პორტუგალიასთან იძალა ფრანგებმა კი საფეხბურთო თრილერში ალბი სელესტეს თავისი უნიჭიერესი შემტევის კილიან ბაპეს დუბლისა და ჩინებული თამაშის წყალობით მოუგეს. ნუ გოლო კანტემ სხვათა შორის წინა თამაში მესი ამოკეტა და ფეხი არ გაანძრევინა. ახლა ურუგვაისთანაც თავისუფლად შეიძლება რომ კანტემ სუარესიც ამოკეტოს და ფეხი არ გაანძრევინოს, მაგრამ ხილათ უნდა იყოს კანტემ. იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში სუარესი გადადის ყბების და კბილების მოძრაობაზე. ურუგვაი ისეთ ფეხბურთს თამაშობს, საერთოდ არ გვაგზნობინა რომ იტალია არ არის ამ სოფლიო ჩემპიონატზე და გოდის ისეთი დაცვის კედელი აქვს აშენებული რომ კოსმოსიდან ჩანს შეუიარაღებელი თვალი. დამდეგი შეხვედრის წინ ოსკარ ტაბარეს სერიოზული პრობლემები შეექმნა. დიდი ალბათობით ჩარვა თავის ერთ-ერთ წამყვან გოლიადოლ ტრავირებულ ედისონ კავანის მოისაგლისებს, რაც ბუნებრივია ურუგვაელთა შემტევ პოტენციალში ამცირებს. აი ანტუან გრიზმანმა კი ურუგვაის ეროვნული ნაკრები გააკრიტიკა. ურუგვაელები ისეთივე მოსაწყენ ფეხბურთს თამაშობენ, როგორცაც მადრიდის ატლეტიკო. ბიჭო, ამან გონი არ იცის, რომ ბარსელონა აღარ ყიდულობს და ატლეტიკოსთან ახალი კონტრაქტი აქვს გაფორმებული. ბაპემ პელეს რეკორდი გაიმეორა და მეორე თინეიჯერი ფეხბურთელია, რომელმაც დუბლი შეასრულა მსოფლიო ჩემპიონატზე. Ну, კიდე გამოიჩენს ეს ფეხბურთელი თავს, თავარია ეხა ჯარში არ გამოიძახო. ყველა რგოლში საუცხოო დაბალანსებულმა საფრანგეთმა პლეი-ოფიდან მოგოლებული მკვეთრად უმატა მეგავარსკვლავებით გაზეცგილ დიდიე დეშამის დამოზღვრილ სამფეროვნებს დამდეგ შეხვედრაშიც და მუნდიალზე სპეციალისტები უკვე ერთ-ერთ თავარ ფავორიტად მიიჩნევენ. ახლა კი ჩემი პროგნოზი ამ მატჩთან დაკავშირებით, მე მგონია რომ იქნება მეტი თამაშგარე მდგომარეობა. რატო? საფრანგეთს ყავს ძიმე ფორვარდი ოლივიე ჟირუ, რომელიც კლუბშიც და ეროვნულ ნაკრებში ძალიან ხშირად თამაშობს ხოლმე თამაშგარის ზღვარზე. ახლა რაც შეეხება ურუგვაის, ურუგვაი გონებ ითამაშებს მეორე ნომრად, შესაბამისად შეუტევს კონტრშეტევებზე და ყავს კავანი და სუარესი, რომელიც აი ამ კონტრშეტევების დროს აუცილებლად მოხვდებიან თამაშგარის ზღვარზე. ჩემი პროგნოზია მეტი ოფსაიდი. პროგნოზი: ნაკლები გოლი. იქიდა გამომდინარე, რომ ურუგვაი თამაშობს ძალიან დაცვით ფეხბურთს. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ სავარაუდოდ კავანი არ ეყოლებათ, უფრო დაცვაში ჩადგებიან. საფრანგეთმაც იცის, რომ კარგი კონტრშეტევა ყავს ურუგვაის და ისიც ძალიან დიდად არ გამოიჩენს თავს და შემთხვევაში შეტევაში არ იქნება. ამიტომ გონია, რომ ნაკლები გოლი გავა ამ თამაშში. რიდერბეტის მოცემული პროგრამიდან ჩემთვის პირადად პრიორიტეტულია საფრანგეთის ფრეზე გაყრით მოგება, ანუ ფრეზე გაყრით ორიანი, რამე თუ მიმაჩნია რომ კლასში სხვაობა დიდია, ზემოდ ვახსენე კიდეს პრობლემები, რომლის წინაშე ურუგვაი აღმოჩნდა და თანაც ფრანგებს პირველად ჩანსი ისტორიაში, რათა გატეხონ ნახევარსაუკუნოვანი ნავსი და მოახერხონ პირველად ურუგვაის ნაკრების ლევა.